საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ დღეს გავაგზელებთ წმინდა გრიგოლ ხანძთელის ტექსტზე მუშაობის საკითხებს და განვიხილავთ იმ საკითხებს, რომელიც არის ზენონის ეპიზოდის შემდგომ. ზენონის ეპიზოდიდან ორი ოდე სიტყვით მაინც რომ ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ რამდენიმე საინტერესო დეტალი. მაგრამ უპირველეს ყოვლისა ეს ეპიზოდი იმისთვის იყო საინტერესო ქრისტიანისთვის, რომ ყოველს გაეთვალისწინებინა ვერანაირი მიწიერი ქონება, ფუფუნება თუ მიწიერი შესაძლებლობანი, გნებავთ კავშირები და მიდრეკილებანი ვერ გაამართლებს იმას, თუ ადამიანმა სული დაიღუპა. აი ამიტომაც არის სახარებისეულის სწავლების შესრულება ზენონის მიერ ითვლება სწორნაბიჯად მისი მხრიდან, როცა სახარებაში არის, რომ სადაც არის ადამიანის ქონება, იქ აქვს მას თავისი გული. და ამიტომ ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ გული წარმართოს სასუფევლისაკენ და ყველაფერი უდიდესი საუნჯე თუ ქონება, რაც აქვს მან, იქ დაიგულოს და არა აქ მიწაზე. ამიტომაც არის, რომ ზენონი შეძლებს აი ეს დიდი ქონება, რომელიც მას აქვს, რადგან საჩინო კაცის შვილია, ჩამოიბერტყოს როგორც მტვერი და წარემართოს მთელი მისი არსება იქითკენ, რომ ცხონდეს. და დის შეურაც მყოფელსაც კი იგი არ კლავს, მოიფიქრებს, რომ კაცის მკვლელობა საშინელი ცოდვა და ჯობია, რომ იზრუნოს სულიერი კეთილდღეობისთვის, ვიდრე წარეწყმიდოს სული, რა ვითარებაშიც გინდა აღმოჩნდეს ადამიანი. და ეს უკვე ჩვენ გვეძლევა სწავლებად საიმისო, თუ როგორ ვიცხოვროთ და როგორ დავაყენოთ სულიერი კეთილდღეობა ყოველგვარ მიწიერზე წინ. მომდევნო საინტერესო საკითხი, რომელიც ტექსტზე მუშაობისას დაგვჭირდება, ეს გახლავთ დედაშვილობის თემა. კერძოდ გაგახსენებთ მე, რომ გრიგოლ ხანძთელი ისე წავიდა სახლიდან, რომ მას არავისგან ებართვა არაუღია, იგი გაიპარა. ამისი მიზეზი ის გახდათ, რომ მან ძალიან დიდ პატივად ჩათვალა ჯერ მღვდლობა, რადგან მიიჩნევდა, რომ მღვდლები პირდაპირ უფლის საქმეს ასრულებენ, ისინი სახარებიდან ნაშობნი არიან, და მეორე მხრივ მან ჩათვალა, რომ როცა ეპისკოპოსობა დაუპირეს, ეს მთლად დიდება იყო, მთლად განდიდება და მეტისმეტი მიწიერი ფუფუნება, და ამიტომაც ჩათვალა, რომ უმჯობესი იყო გაპარულიყო და აერიდებინა თავი აი ამ დიდებისაგან, ვიდრე ყოფილიყო ეპისკოპოსი და ვაითუ ვერ შეესრულებინა ის დიდი მისია, რომელიც მას ეპისკოპოსობით ეკისრებოდა. ასე გაიპარა სახლიდან და რა თქმა უნდა დატოვა გულნატკენი დედა, რომელმაც მის შესახებ არაფერი იცოდა. შემდგომში, როცა უკვე განითქვა სახელი გრიგოლ ხანძთელის და იგი ჩავიდა ქართლის სანახებშიც, იმიტომ რომ მამა გრიგოლი თბილისში გაიზარდა, იგი ქართლელი კაცია, მაგრამ მოღვაწეობდა ტაო-კლარჯეთში, სამხრეთ საქართველოში, და აი მას შემდეგო უკვე როცა მისმა სახელმა მიაღწია საქართველოს ყველა კუთხეს, დედამისმა გაიგო დიდად გახარებულმა, რომ მისი შვილი ცოცხალი ყოფილა, გაიგო მისი სამოღვაწეო ადგილი, ყველაფერი დატოვა, რაც კი მას გააჩნდა, და ჯორზე მჯდომარე რამდენიმე მსახურის თანხლებით, რადგან ისინი კეთილშობილი ოჯახის, ძალიან გამორჩეული და დაწინაურებული ოჯახის წარმომადგენლები იყვნენ და შესაბამისად მსახურებიც ყავდათ ცხადია, გაემართა იგი სამხრეთ საქართველოსკენ, რომ მოეძებნა თავისი შვილი. იგი ჩასულა მერეში ფებრონიასთან და ფებრონიაზე გაგახსენებთ მე ტექსტში წერია, რომ ეს იყო გრიგოლ ხანძთელის ერთ-ერთი ყველაზე ახლო მეგობარი. დედა ფებრონიასთან იგი ისე მეგობრობდა, თითქოს ერთზრახვა და ერთსულნი იყვნენო. ასე წერია, რადგან მეგობრობა სწორედ ეს არის, როცა ადამიანს მეორე ადამიანის სულისა საუკეთესოდ ესმის და მისი ფიქრის ზრახვა ხანდახან უთქმელათაც კი გასაგებია ხოლმე. ჭეშმარიტი მეგობრობა სწორედ ეს არის. აი ასე მეგობრობდნენ მამა გრიგოლი და ფებრონია. რა თქმა უნდა, ფებრონიამ ძალიან გაიხარა, როცა მან იხილა თავისი ასეთი ახლო მეგობრის და დიდი მამის, რომელსაც ყველაფერში რჩევას ეკითხებოდა და რომელიც მისი სულიერი მოძღვარი იყო, ცხადია, დედა, მშობელი, მისი აღმზრდელი, და დიდი პატივით მიიღო. რა თქმა უნდა, მაშინვე გაუგზავნა ინფორმაცია მამა გრიგოლს, რომ იგი ჩამოსულიყო და მიგებებოდა დედამის. მამა გრიგოლი დიდი სიხარულით მივიდა დედასთან და აი ნიმუში იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი დედაშვილობა, გახლავთ ის შეხვედრა გრიგოლ ხანძთელისა და დედამისის, მათი საუბარი და შემდგომი დამოკიდებულება, რომელიც გადმოცემულია ნაწარმოებში.
გრიგოლი პირველ რიგში შენდობას სთხოვს დედას იმისთვის, რომ სახლიდან წავიდა მის დაუკითხავად, მაგრამ დედა რა თქმა უნდა შეუნდობს და ეუბნება, რომ ყველაფერი დამავიწყდა. რაც კი ოდესმე მწყენია და მტკენია, რატიღა დავწმუნდი, რომ ცოცხალი ხარო. და ამის შემდეგ მამა გრიგოლი მას დაუყენებს მოსამსახურეებს, იმიტომ რომ ის უკვე ასაკოვანია, დატოვებს მერეში და სულ აქცევს ყურადღებას დედამის, ვიდრე მის გარდაცვალებამდე. და შემდეგ დაიკრძალება ეს ქალბატონი, რომლის სახელით სამწუხაროდ არ ვიცით, დაიკრძალება მერეში აი ამ მონაზვნებთან ერთად. მამა გრიგოლი ემსახურება მას როგორც ღირსეულის შვილი და შემდეგ უკვე ზრუნავს, რა თქმა უნდა, მისი სულისთვის. და აქვე მამა გრიგოლი ძალიან საინტერესო სწავლებას იძლევა, გიორგი მერჩული არ გამოტოვებს ამას და იმოწმებს იგი მოციქულთა ავტორიტეტს, ასე გვასწავლის შვილო, ყოველთვის პატივი ეცი დედაშენსა და მამაშენს, იმიტომ რომ მათ რომ არ მოენდომებინათ, შენ საერთოდ არ დაიბადებოდიო. და ეს არის ისეთი სწავლება, რომელიც ქრისტიანისთვის მართლა საფუძველდამდები უნდა იყოს, იმიტომ რომ ჯერ ერთი მშობლის წინააღმდეგ მოქმედება და ურჩობა მცნების დარღვევა, რადგან გაგახსენებთ, ერთ-ერთი მცნება ათიდან გახლავთ პატივი ეცს მამასაშენსა და დედასაშენსა. და მეორე, ეს უკვე ცოტა გამკაცებული ცრებულად უკვე ქრისტიანობაში მოთხოვნა მათი მცნების და გახლავთ, რომ ვინც განარისხებს თავის მშობელს, დაიმსახურებს მშობლისგან წყევლას, ოღონდ დაიმსახურებს, იგი სასუფევლის მიღმარჩება, რადგან ვისაც მშობელი უკეტავს სასუფევლის კარს, მას უფალი ამ კარს არ უღებს. ამიტომაც იყო, რომ უძღების შვილის, ანუ ძეშეცდომილის, ურჩიშვილის თემა განსაკუთრებით მძიმე თემა იყო ქრისტიანობაში და ყველა ცდილობდა, რომ მშობელი არ განერისხებინა. მამა გრიგოლის აი ეს საქციელიც, როცა იგი ასე უხდის დედას ბოდიშს და ასე ჩაუვარდება მას ფეხებში პატიების სათხოვნელად, გულისხმობს სწორედ ამას, რომ მას სურს მშობელი ჰყავდეს პატივნაცემი და მშობელი მასთან იყოს სიყვარულითა და სითბოთი დაკავშირებული და არა მტრობითა და წყევლითა და სიძულვილით. ისიც არის საინტერესო აი ამ დედაშვილობაში, რომ არამხოლოდ შვილი აცხონებს მშობელს, რადგან შვილსაც მოეთხოვება, რომ მშობლი სულზე ილოცოს მას, პანაშვიდი გადაუხადოს, თქვათ, შეკვეთილი წირვა და ასე შემდეგ. ამისთვის შვილი პასუხს აგებს, როცა მისი განკითხვის ჟამი მოაწევს. გარდა ამისა, მშობელი, რა თქმა უნდა, და უპირველეს ყოვლისა, მშობელი ვალდებულია, რომ შვილი ღირსეულად აღზარდოს. და ამიტომაც დეტალი ძალიან საინტერესო გახლავთ ეს, რომ გრიგოლ ხანძთელი თავისთავად როგორც პიროვნება და როგორც მოღვაწე არანაკლებ მნიშვნელოვანი თვალსაზრისით იყო გაძლიერებული იმით, რომ სანამ დაიბადებოდა, მანამდე იყო მისი ასეთი წმინდანობა და ასეთი ღვაწლი საფუძველ ჩაყრილი. კერძოდ, დედამისმა, როგორც კი მიხვდა, რომ იგი იყო ფეხმძიმედ, აღუთქვა უფალს, რომ შვილს იგი უფალს შესწირავდა, ანუ ნიშნავს, რომ სასულიერო პირად აღზრდიდა, სასულიერო პირად ჩამოაყალიბებდა. ასეთი ადამიანები საკმაოდ ცოტანი არიან, რომელთა მომავალი ცხოვრება ჯერ კიდევ მანამ დაიგეგმა, ვიდრე ისინი დაიბადებოდნენ. მათ შორის არის მამა გრიგოლი. სამუელ წინასწარმეტყველს გაგახსენებთ ასეც ბიბლიიდან. და ესენი ასეთი ადამიანები, როგორც წესი, ძალიან დალოცვინი იყვნენ უფლისგან, უფალი მოიწონებდა, შეიყვარებდა ასეთ ადამიანებს. და ისე რომ მამა გრიგოლის დედამ ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგა თავის დროზე, რადგან ასეთი ღვაწლით მან ფაქტობრივად ძალა მისცა თავის შვილს, რომ ის ყოფილიყო ერთ-ერთი უდიდესი წმინდანი და ერთ-ერთი უდიდესი ადამიანი საქართველოს ისტორიაში. რითაც, რა თქმა უნდა, ეს დედაშვილობა კეთილად დაგვირგვინდა. დედა ზრუნავდა ამით შვილზე და მან ჩაუყარა საფუძველი შვილს, როგორც ძალიან დიდ მოღვაწეს, ხოლო შვილმა, როგორც უკვე ძალიან დიდმა მოღვაწემ, რა თქმა უნდა, ძალიან სწორად იზრუნა იმისთვის, რომ დედამისი ცხონებულიყო და დედამისი მართალთა გვირგვინით წამდგარიყო ცათა სასუფეველში, სულიერად კეთილი და უფლისათვის მოსაწონი. გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე საუბარი შეუძლებელია, თუ ჩვენ არ გავიხსენებთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდი, მნიშვნელოვანი სწავლება, რომელიც აქ არის მოცემული, ეს გახლავთ ეროვნული მთლიანობის იდეა. ამიტომ ჩვენ ორიოდე სიტყვით ამასაც შევეხებით, ეს გახლავთ სწავლება, რომ ქართლია ყველგან, სადაც ქართულ ენაზე ლაპარაკობენ და ლოცულობენ.
აი ამით ჩაეყარა საფუძველი დღევანდელ საქართველოს. როცა მამა გრიგოლმა გვასწავლა, რომ ქართლია ფრიადი ქვეყანა, რომელსაც აშინა ქართული თაენითა ჯამი შეიწირვის და უფალო შეგვიწყალენ ქართულად ითქმის. ანუ ვინც კი ქართულად ამბობს უფალო შეგვიწყალეს, ანუ კვირიე ელეისონის, კვირიე ელეისონ, უფალო შეგვიწყალეს ბერძნულ თარგმანს, ისე ბერძნულად ეს კვირიე ელეისონიაო და ქართულად უფალო შეგვიწყალეო, აი ვინც ამას ამბობს ის ქართველია და მიუხედავად იმისა ის საქართველოს რომელ კუთხეში დაიბადა და ცხოვრობს, იმერელია, გურული, კახელი, რაჭველი, მეგრელი თუ სვანი, თუ მას ქართულად აქვს წირვალოცვაზე დგომის ბედნიერება, ის ქართველია და ერთ სახელმწიფოდ უნდა ცხოვრობდეს. ეს იყო ის უძვირფასესი იდეა, რომელიც აისახა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში და რომელმაც ფაქტობრივად საფუძველი ჩაუყარა დღევანდელ საქართველოს. როგორც ყველა ადამიანს და ყველა დიდ მოღვაწეს, მამა გრიგოლსაც შეუძლებელია, რომ მტერი არ ყოლოდა, რადგან ვაჟა-ფშაველა გაგვახსენდება ხოლმე ასე დროს ცუდას რად უნდა მტერობა, კარგი ამ უნდა მტრიანიო და გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშიც გამოჩნდება მტერი, რომელიც ცდილობს, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოს მის მოღვაწეობას. ანუ როგორც ამას იტყვის გიორგი მერჩულე, ეს გახლდათ იფქლთა შორის აღმოცენებული ღვარძლი. ეს იფქლი ნიშნავს ფქვილს, ანუ ხორბალს, ხოლო ღვარძლი ნიშნავს ბალახს, რომლის ფესვები ეჭიდება მცენარეთა ფესვებს, თვითონაც იგი შემოერტყმის ნებისმიერ მცენარეს და თუ სადმე ღვარძლი გაჩნდებოდა ხოლმე, თუ არ გადაწვავდნენ იმ მიწას, ანუ იმ ნათეს და 1-2 წლით არ აღმოფხვიდნენ იქ რაიმეს დათესვის საშუალებას, საერთოდ აღარ გაიზრდებოდა არაფერი, რადგან ღვარძლი აბსოლუტურად ყველაფერს აფუჭებს. ანუ ღვარძლი იყო გლეხის ყველაზე უფრო დიდი მტერი. და სახარებაში მოდის ეს სიფქლისა და ღვარძლის იგავი არსებობს, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ და მის კომენტარსაც გაეცნოთ. აი სწორედ აქედან გამომდინარე დაასკვნის გიორგი მერჩულე, რომ გრიგოლ ხანძთელი არის სწორედ იფქლი, ანუ უფლისაგან დათესილი პატიოსანი ხორბალი, ხოლო ღვარძლი არის მტერი, რომელიც მას მოღვაწეობაში, ფრთების გაშლაში, გაძლიერებაში ხელს უშლის, მაგრამ საბოლოო ჯამში არაფერი გამოსდის მას. ეს გახლავთ ცქირი, რომელიც გამოჩნდება ნაწარმოებში და ცქირის ეპიზოდი მრავალმხრივ არის საინტერესო. კერძოდ ცქირი გახლავთ საჰაკ ამირას, ანუ თბილისელი ამირას მიერ აღზრდილი კაცი. როგორც ჩანს, საჰაკ ამირამ გადაწყვიტა, რომ მამა გრიგოლის ძმობაში, რომელიც იყო ყველაზე უფრო სერიოზული მტერი მისთვის, ყველაზე უფრო დიდი მოწინააღმდეგე, შეეგზავნა თავისი კაცი. და ამიტომაც აი ამ ცქირს იგი იყენებდა როგორც ელჩს აშოტ კურაპალატთან ურთიერთობისას. და ამ დროისათვის მან შეიტყო, რომ გარდაცვლილი იყო ანჩის ეპისკოპოსი და აი ამ ცქირმა ჯერ სასულიერო პირად ახლად ნაკურთხმა დიაკვანმა და დიაკვნობის შემდეგ არის სამღვდელო ხარისხი, შემდეგ მოდის კიდევ რაღაც გარკვეული ხარისხები, ვთქვათ, დეკანოზის და შემდეგ და შემდეგ შეიძლება, როცა ადამიანი ეპისკოპოსად იქნება ხელდასხმული, გახდეს იგი დაეპატრონოს რომელიმე ეპარქიას. მაგრამ აი ამ ცქირმა დიაკვნობის პერიოდში მოითხოვა, რომ გამხდარიყო ეპისკოპოსი და ამით ანჩის საყდარი ჩაეგდო ხელში. განსაკუთრებით ჭირდებოდა მას ანჩის ეპისკოპოსობა, რადგან ამით იგი უპირატესი აღმოჩნდებოდა ხანძთის სამღვდელოებასთან შედარებით, რადგან ხანძთა მოექცეოდა ანჩის ეპისკოპოსის ზეგავლენის ქვეშ და ცხადია, რომ ეს ეპისკოპოსი ამ დროს ძალიან შეუშლიდა ხელს ხანძთის ძმობას. მამა გრიგოლი არაერთხელ გამოვიდა ამ ადამიანის წინააღმდეგ სიტყვით, არაერთხელ თქვა, რომ არ შეიძლება დიაკვანი გახდეს ეპისკოპოსი და ბევრ სხვა შემთხვევაშიც ცქირს მან გარკვეული შენიშვნები მისცა. ამიტომ ცქირი იყო გადამტერებული გრიგოლ ხანძთელზე, მაგრამ როგორც ჩანს, აშოტ კურაპალატი გახდა იძულებული, რომ თბილისელი ამირა საჰაკისთვის ანგარიში გაეწია და გამოვიდა ისე, რომ ცქირი იძულებით გახდა ეპისკოპოსი ანჩელი. ამის შემდეგ მას უკვე, ასე ვთქვათ, გაშლილი ხელით, შეუკვრელი ხელით შეეძლო მამა გრიგოლისა და მისი ძმობის წინააღმდეგ მოქმედება. და ერთ-ერთი პირველი, რაც მან გააკეთა, რადგან საოცარი მტერი გახდა იგი საკუთარი სულისაო, ასე ამბობენ, იმიტომ რომ როცა ადამიანი მკვლელი ხდება და მით უმეტეს სასულიერო პირის, რომელსაც არავისთვის არაფერი დაუშავებია გარდა ლოცვისა და გარდა კეთილი გზისკენ მოწოდებისა და კეთილგზაზე დაყენებისა, ცხადია, რომ ასეთი ადამიანის მტერი მართლაც მტერია საკუთარი სულის. და მან იპოვა ვიღაცა ლირბი. ლირბი ნიშნავს უხეშს,
უცოდინარს, უვარგის ადამიანს ასეთი კაცი იპოვა ანჩელი და აი ამ ანჩელკაც დახპირდა ცქირი, რომ გადაუხდიდა 5-3 და 3 გრივ, ანუ ჩვენებურად რო ვთქვათ 300 კილო ფეტვს, თუ იგი მოკლავდა გრიგოლ ხანძთელს. იცით თქვენ, რომ როცა ადამიანებს პირდებიან, რაც უფრო გაჭირვებულია ადამიანი, მით უფრო ადვილია მისი შეცდენა და ჩვენ შეგვიძლია ორიოდე სიტყვით ისიც ვთქვათ, რომ როცა საქმე ეხება ეპისკოპოსისგან მიცემულ დავალებას, შეიძლება ადამიანი შეცდეს ის, სულაც არ იყოს ასეთი უვარგისი ადამიანი, როგორიც ეს ანჩელი გლახაკი იყო, მაგრამ მაინც გარკვეული თვალსაზრისით დაუჯეროს ეპისკოპოს. სწორედ ასე მოხდა, აი ეს ანჩელი კაცი დაუხდა გრიგოლ ხანძთელს გზაში და ყველაზე საინტერესო მომენტი თავისთავად არის აქ გადმოცემული. მამა გრიგოლი ამ დროს ვენახიდან მოდიოდა, იქ იმუშავა, დაღლილი მოდიოდა ტყეში და ლოცულობდაო, ეფრემ ასურის ლოცვას ამბობდაო. ეფრემ ასურის ლოცვა გახლავთ სინანულის საგალობელი და რადგან ჩვენი მამები მართლა ლოცულობდნენ ისე, როგორც საჭირო იყო, მოდიოდა მამა გრიგოლი, აი ვინ იცის მერამდენეთ, მეათასეთ და შეიძლება უფრო მეტჯერაც ჰქონდა მას აღვლენილი აი ეს საგალობელი, მაგრამ იმდენად დიდი იყო მისი გული და მისი განცდა, რომ ცრემლები ჩამოსდიოდა აი ამ ლოცვის დროს და მოდიოდა ტირილით იგი, ისე რომ ეწვეთებოდა ეს ცრემლები მას კაბაზე, რომელიც ეცვა ცხადია და უფალი, რადგან ხედავდა ამას, უფალი ხედავდა მის გულს, მის ასეთ სიყვარულს, მის წმინდანობას, თავზე მას ედგა უზარმაზარი ჯვარი, რომელსაც რა თქმა უნდა თვითონ მამა გრიგოლი ვერ ხედავდა და ცისარტყელასავით ჰქონდა საოცარი სინათლე შემორტყმული. აი ზუსტად ისეო, ახალ ნაწვიმარზე რომ გამოჩნდებაო, გიორგი მერჩული ამბობს, იმიტომ რომ მას აქვს ეს უნარი, რომ ლამაზად იმეტყველოს ხანდახან, როცა სჭირდება მას ესა. და ესე მოდის ესე ცისარტყელასავით გამწყინებული, დამშვენებული ჯვარის სახით თავზე დადგმული გვირგვით, ეს ჯვარი ზეცამდე ადიოდაო, მამა გრიგოლი თან ლოცულობს და ტირის. და ეს რომ დაინახა ანჩელმა გლახაკმა, ისეთი რამ დაემართა მას, რომ როგორც ამბობს აგიოგრაფი, მთელი ძარღვები დაეხსნაო და არა მარტო ხელს ვეღარ ხმარობდა, არამედ წაიქცა უბრალოდ ხელში და ფეხში, ძალა გამოელია მთლიანად, იმიტომ რომ გაოცებული შესცქეროდა ამ სანახაობას მართლაც საოცარს. მამა გრიგოლი მოუახლოვდა მას და რა თქმა უნდა ამას ეჭირა ხელში ხმალი, მაგრამ თვითონაც ეგდო მიწაზე, ისე რომ საძრაობის უნარი ჰქონდა დაკარგული საერთოდ. და საოცარი რამ მამა გრიგოლმა უთხრა პირდაპირ, შვილო, ნუ თუ ეგრე უნდა დაეცე, რომ 5 თხისა და 3 გრივი ფეტვისთვისო, ამან კიდე უფრო გააოცა ეს ანჩელი გლახაკი, ხო, რომელმაც სულ არ იცოდა მამა გრიგოლი მანამდე და მით უმეტეს მათ შორის არაფერზე ლაპარაკი არ ყოფილა, მაგრამ მამამ თავისით განჭრიტა, რის გამო იყო ეს კაცი აქ მოსული, რა უნდოდა, ის მხედველი მამა იყო და მჭრეტელი მამა და ეს ყველაფერი აღიქვა და ბოლომდე რომ ჩავიდეთ ეს სიტყვა უთხრა, რომ ნუ თუ შეგიძლია, რომ აი ამ მცირე გადასახადისთვის მე სულიერი ადამიანი, სასულიერო პირი, რომელსაც ჩვენთვის არაფერი დაუშავები, არ შეგხვედრი ვარ მე და არანაირი უფლება არა გაქვს, თქვათ, მაგრამ უფლებას თავი დავანებოთ, შენ არ შეიძლება იყო ჩემზე განრისხებული, იმიტომ რომ და მაინც მკლავო, იმიტომ რომ აქ რა შეიძლება ვიგულისხმოთ, იცით, რომ როცა ადამიანები არიან საერო პირნი, ერთად ცხოვრობენ გვერდიგვერდ, შესაძლოა მათ შორის რაღაც დაპირისპირება, რაღაც ჩხუბი მოხდეს, მაგრამ რა უნდა დაუშავოს სასულიერო პირმა ვინმეს, რომელიც თავისთვის მონასტერში ლოცვით ევედრება უფალს ყველა ჩვენგანის კეთილდღეობისთვის და როცა ადამიანი ასეთ შეცდომას უშვებს, ცხადია, რომ მას ვიღაცამ უნდა მოუწოდოს და სწორ გზაზე დააყენოს. იგულისხმება, რომ ეს ანჩელი კაცი საოცარ დღეში ჩავარდა. ის მაშინვე მიხვდა, რომ დამნაშავე იყო ცქირი და არა მამა გრიგოლი და საოცარი სიტყვები უთხრა სხვათაშორის, აი რითაც გამოჩნდება, როგორი განათლებული გვყავდა ჩვენ უბრალო საზოგადოება, გლეხები, რომელმაც შეიძლება წერა კითხვაც კი არ იცოდნენ, მაგრამ უსმენდნენ მონასტრებში თავიანთი სულიერი მამების ქადაგებებს და შესაბამისად რაღაც გარკვეული განათლება ჰქონდათ. მან წაქცეულმა შეხაღადა მამა გრიგოლს, როგორც ქრისტე მიუტევებდა ხოლმე თავის მტრებსა და შეურაცხმყოფლებსო, ისე მომიტევე მამაო. და მამა გრიგოლმა, რა თქმა უნდა, გადასახა მას ჯვარი და ყოველგვარი სნეულებისაგან განკურნა ეს კაცი. არა მარტო ეს ხელი და ფეხები მოურჩინა მას, არამედ ყოველგვარი სნეულებისგან განკურნა. ამის შემდეგ ეს ანჩელი საწყალი გლეხი
თავპირისმტრებით გაიქცა თავისი გამომგზავნელისთვის ამბის მისატანად, ანუ იგი მივიდა ცქირთან და უკვე ნამდვილად კარგად და არაცუდად მიუტანა ამბავი, რომ არაჩვეულებრივი კაცი ყოფილა ეს მამა გრიგოლიო და ამით სურდა მას თითქოს, რომ ცქირის რისხვა ასცილებოდა მამა გრიგოლს, მაგრამ ცქირი კიდევ უფრო მეტად განრისხდა. ის ამ სასწაულმა, რომლის გამოც ვერ მოკლა ამ ანჩელმა კაცმა მამა გრიგოლი, კიდევ უფრო მეტად გააღიზიანა და აი მაშინ გასცა თავისი სულისთვის ყველაზე უფრო საზიანო ბრძანება. მან გასცა ბრძანება, რომ შეკრებილიყო მისი სამწყსო, ანუ ანჩელი საზოგადოება, ანჩელი გლეხკაცობა და დაენგრიათ ხანსთის მონასტერი. თუ მოგეხსენებათ ამის შესახებ, თუ არა და იმედია, რომ მოგეცემათ საამისო საშუალება, ნახავთ, რომ ხანსთის მონასტერი არის საკმაოდ მიუვალ ადგილას, საკმაოდ ძნელია იქამდე მისვლა და აი ეს გამოგზავნილი ადამიანები, რა თქმა უნდა, წავიდოდნენ, შეასრულეს მათ ამ შემთხვევაში ეპისკოპოსის კურთხევა და მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანისთვის ძალიან მძიმე ბრძანება უნდა იყოს მონასტრის დანგრევა, ეთყობა ანჩელმა ისეთი რამეებიც უთხრა მანჩის ეპისკოპოსმა ცქირმა, რის გამოც მათ შესაძლებლად ჩათვალეს, რომ მონასტერი დაერღვიათ. და როცა მივიდნენ ისინი ხანსთაში, მამა გრიგოლი და მისი ძმები ლოცულობდნენ, რადგან გაგახსენებთ ტექსტიდან, რომ იქ 24 საათიანი ლოცვა იყო და წიგნის კითხვა, მონასტერი არ ცდებოდა, შრომობდნენ კიდეც, მაგრამ დღედაღამ იყო ლოცვა ან წიგნის კითხვა. და როცა მივიდნენ ეს ადამიანები, მამა გრიგოლმა სთხოვა, ლოცვა დამამთავრებინეთო. და როცა დავამთავრებო, ეს იყო, როგორც ჩანს, იყო კვირა და იყო დილის ლოცვა მონასტერში, ანუ იყო წირვა ჩვეულებრივი და წირვა დამამთავრებინეთო. იგულისხმა, რომ სანამ მივიდოდნენ, აი ამ ალბათ მონასტერში 6 საათიანი წირვა იქნებოდა წირვის ბოლომდე. მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ის, რაც მოხდა. როგორც კიო ისინი, როგორც კი წირვა შუამდე მივიდა დაახლოებით, ანუ წმინდა არსის საგალობლის დროს, წმინდა არს წმინდა ხარ შენ ღმერთო და წმინდა არს უფალი საბავთ, ანუ აი როგორც კი მივიდნენ აი ამ საგალობლამდე, ეს არის სადღაც დაახლოებით წირვის შუაში, ანგელოზმა აუწყა მამა გრიგოლს, რომ მონასტერს არაფერი აღარ ემუქრებოდა, რადგან ანჩელი ეპისკოპოსი მკვდარი იყო. და მოვიდა კიდეც კაცი, სანამ წირვა ბოლომდე მივიდა, რომელმაც მოიტანა ამბავი, რომ ამ ბრძანების გამცემი მოკვდა და თქვენ აღარ დაანგრიოთ ტაძარიო. იმიტომ გითხარით წეღან ხანსთის მიუვალი მდგომარეობის შესახებ, რომ კითხველმა უნდა გაიგოს ამითი, რომ როგორც კი გასცა ეს ბრძანება ანჩელმა ეპისკოპოსმა და ხალხი გაუშვა, სულ მალე ის აღესრულა. როგორც კი ნახეს იგი მკვდარი, უკვე მეორე კაცი უნდა წასულიყო მათზე, რომ ხალხისათვის ტაძრის დარღვევისთვის ხელი შეეშალა. და აი ასე დასრულდა ეს დაპირისპირება მამა გრიგოლთან. უფალმა არ დაუშვა არც ის, რომ მისი რჩეული შვილი, ანუ გრიგოლ ხანსთელი მოეკლავინეს, და არც ის, რომ ის რჩეული ტაძარი, რომელიც მამა გრიგოლის ხელით აშენდა და სანიმუშო იყო ყველასათვის, ყოფილიყო დანგრეული მტრის გამო. შეიძლება მტერი აქედან გამომდინარე ეკლესიაშიც კი გამოჩდეს და მან რაღაც თანამდებობაც დაიკავოს გარკვეული დროით, მაგრამ უფალი აუცილებლად გამოაჩენს, ვინ არის მისთვის ნამდვილად სანდო და ვინ არის მისთვის სასურველი და საყვარელი კაცი. და ერთი პატარა საკითხიც, რომლითაც დავამთავრებთ გრიგოლ ხანსთელის ცხოვრებაზე მუშაობას. ეს გახლავთ, რომ მამა გრიგოლი ძმებმა საგანგებოდ დააბრუნეს შატბერდიდან ხანსთაში. გადაწყვიტეს, რომ სადაც დაიწყო ამ ადამიანის მოღვაწეობა და სადაც მისი დიდი სახელი და დიდი საქმეები აღსრულდა და დიდი სახელი შედგა, ასე ვთქვათ, აი სწორედ იქ უნდა მიებარებინა მას სული თავისი უფლისათვის და ჩამოიყვანეს იგი ხანსთაში. მამა გრიგოლმა იცოდა თავისი აღსასრულის დღე და მან გადაწყვიტა, რომ სიკვდილის წინ მოენახულებინა ვენახი. რაზეც მიდოდა, რომ ყურადღება გაგვეჩერებინა. ვენახი არ არის შემთხვევითი განსაკუთრებით ქართველი კაცისთვის, მაგრამ არა იმიტომ, რომ ჩვენ ყურძნის ამდენი სახეობა გვაქვს მხოლოდ და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ღვინო არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ქართველი კაცისთვისაც და ქრისტიანისთვისაც, რამდენადაც ის მაცხოვრის სისხლია.
არამედ აი ვენახი სწორედ იმიტომ არის პატივდებული, რომ ერთი მხრივ სახარებისეული ფრაზა გავიხსენოთ, მე ვარ ვენახი და მამაჩემი მოქმედიაო, რომელსაც უფალი ამბობს, და მეორე მხრივ უკვე მოგვიანებით დემეტრე დამიანეს საგალობელში აღმოვიკითხავთ, შენ ხარ ვენახი ახლა დაყვავებული, როცა იგი ღვთისმშობელს მიმართავს. ანუ ვენახი ქრისტიანებისათვის, ქართველი ქრისტიანებისათვის პირდაპირ იყო უფალთან დაკავშირებული, ღვთისმშობელთან, და განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდათ ვენახთან. ამ ქვეყნიური ვენახი გულისხმობს იმ შრომას, რაც მამა გრიგოლმა ამ ქვეყნად გასწია, და რადგან იყო ჟამის თულისაი, ანუ ჩვენებურად ვთქვათ, რთველი იყო, როცა მამა გრიგოლი და მამა ზენონი ვენახში მივიდნენ, მამა გრიგოლი ამით ხედავდა თავისი ცხოვრების რთველს. ანუ ხედავდა ნაყოფს, რომელიც მან აქ მოიღვაწა, და ეჯერ მიწიერი ნაყოფი იხილა ვენახითა და რთველით, და ის შემდეგ იგი უკვე სულიერი ნაყოფისთვის იყო მზად. ანუ ვენახთან გამომშვიდობებით ის ფაქტობრივად მიწიერ ვენახს გამოემშვიდობა და ზეციურ ვენახს, ანუ უფალი იესო ქრისტეს შეუერთდა. აი ამისი თქმა უნდოდა გიორგი მერჩულეს, ამიტომაც ბოლო ადგილი, რომელსაც გამოემშვიდობა მამა გრიგოლი, იყო ვენახი, და ამის შემდეგ გადმოცემულია მისივე ხელით ჩაყრილი ვენახი, სხვათა შორის უნდა შევნიშნოთ, და ამის შემდეგ უკვე იგი გამოემშვიდობა ძმებს და მიაბარა სული უფალს. ამგვარად აღსრულდა ძალიან დიდი მამა და ძალიან დიდი წმინდანი შეემატა ზეციურ საქართველოს. გმადლობთ ყურადღებისთვის.